ვერ გავდივარ ზაზე და შეიძლება თუ არა რამე რომ დამეხმაროს ვინმე. სახელმწიფო მოვიდება, რა გავაკეთეთ გზაში ესა, უნდა გაჩვენოთ თქვენ. რა გაინტერესებს? სოფელში რა ზარა, სოფელს რა ზარალი მიადგა? აი ზუსტად იმიტომ ვარ ახლა მოსული, რომ ჩვენ დავადგენ გუშინ იყო ადგილობრივი აქ წმუნებული მაჟორიტარი დეპუტატი თვითონ ადგენდნენ. ჩვენ გუშინ იცით რომ გვეწვია პრეზიდენტი, შეწყვიტა ვიზიტი აზერბაიჯანში და ჩვენთან მოვიდა. სტიქერული მოვლენების გამო, ამიტომ ჩვენ ახლა დავალება კონკრეტულად ყველა სამსახურს მიღებული აქვს, ჩვენ ვაკეთებთ უმოკლეს ვადაში დავითვალოთ ზარალი და შემდეგ აღმოუჩინოთ ყველა მოსახლეს დახმარება. არ გაკეთებულა აი მთავრობა რაც შემოვიდა მის მერე არაფერი არაა გაკეთებული. ერთი ორჯერ კი დაგვეხმარა მთავრობა, მაგრამ იმას პრობლემას არ შველის. ჩვენ ჩვენი ზალებით ვერაფერს ვერ ვახერხებთ. როგორც მოსაზრე ხარში, ასე არავარ ჩვენაღებული ზეთ. ყველღება დარგვასია. ეს ბაღი როდის ააშენეს? წელს. ეს 25000 მარტო ბაღისთვის არის გამოყოფილი და სახლის დახმარება. წინათ რომ მოგცეს 2 წელი, რას მოგცეს იმის დაიკარგა ის ფული. ეხლა 25000 მაეთია მოსემული, იმას არ კარგავენ ეხლა. სად რა როგორ დაიკარგა? რას ნიშნავს დაიკარგა? აა დაკარგული არ არის. არ შეიძლება ახლა ბაღი რო გაშენდეს. რა თან ხადაჭდა ამ კონსტრუქციის, ანუ ამ შენობის საშენებლად და რა იგეგმება მოახდინა? 19000 გაიხარჯა შარშან და წელს 25000 ჩადებულია. და ეს საკმარისია იმისთვის? არ არის საკმარისი. საქმის კურსია პარლამენტარები პრეზიდენტის ადმინისტრაცია შემდონეზე არ წდება.